მოდის დახოთ და და ერთადომ გადაწყდარომ მოდი პატარის ფედერაცია შევხვდეთ ვინ იყავ ვიცათავაში. მოკლედ სულ თავიდან რომ დაიწყოთ, მე და ჩემ მეგობარს, უბრალოდ ჩემ მეგობარს მოვიდა იდეა, როცა ესპანეთში ცხოვრობდა, მოკლედ მადრიდში და იქ ნახა რა ხელა პოპულარობითაც ასარგებლობდა პადელი და მოუვიდა იდეა, რომ თბილისშიც რაღაცა კარგად იმუშავებდა ეს ყველაფერი და ჩამოვიდა, მოკლედ მოემზადეთ, დავიწყეთ ფიქრი, როგორ გაგვეკეთებინა კლუბი პირველ რიგში. მაგრამ მე მოგვივიდა იდეა, რომ არ არსებობდა ფედერაცია ჯერჯერობით პადელის და დავაარსეთ ფედერაცია. ეს იყო პანდემიამდე, რა. შემდეგ ისე მოხდა, რომ პანდემია დაემთხვა და თვითონ აი აქტივობების დრო ესე ნაკლებად იყო და უფრო ადმინისტრაციულ მხარეს მივაქციეთ ყურადღება, წავედით რომში საერთაშორისო პადელის ფედერაციის ასამბლეაზე, სადაც მივიღეთ აღიარება, კი ბატონო, სადაც მივიღეთ აღიარება საერთაშორისო ფედერაციის და გავხდით მაგათი წევრები, მოკლედ. ამ ყველაფერს სათავეში ჩაუდგა ქეთევან ყიფიანი, რომელიც არის გენერალური მდივანი ჩვენი ფედერაციის და ჩვენი ფედერაციის პრეზიდენტი გახლავთ ნინა სვანიძე, ანუ სულ ქალბატონები ვართ სავსე, მოკლედ. იმიტომ რომ მიხსენებათ, რომ ქალბატონები ასევე როგორც კაცები, ისევე ქალბატონები ძალიან აქტიურად არიან პადელში ჩართული მთელ ევროპაში. და მოკლედ დავაარსეთ ფედერაცია, ჩამოვიყვანეთ ესპანელი პროფესორები და გადავამზადეთ ჩვენთან დაინტერესებული საჯები და მწვრთნელები, ვისაც უნდოდა რომ პადელში უკვე 1-2 კლუბი უკვე იყო მაგ დროს აშენებული და უკვე ფუნქციონირებდა და შეგვეძლო რომ იქ ტრენინგები და რაღაცები იქ ჩაგვეტარებინა, მოკლედ და გავაკეთეთ ეს გადამზადება, რომელმაც ძალიან კარგად ჩაიარა, სადღაც 8 წვრთნელი და სადღაც 10 კაცამდე იყო მოკლედ ეს ჯგუფი და წვრთნელები და მსაჯები გადამზადდნენ და შემდეგი ეტაპი იყო, რომ უკვე კლუბები უნდა დამატებოდა ამ ყველაფერს.